მე რო ჩამოვიდე და მე მომიწე ხო იკითხავთ მინ არის ეს კაცი გაშ უარარი ეს ეს ჩემზე უკეთ ვერ მოგეხსენებ თქვენ თვითონმა მაცხოვრებელმა თქვენ სოფელში ვინ ცხოვრობს და გაქვს აიმე შეკითხვა მე იმედი მაქვს რომ ბატონი აი იგი გამოიმარჯვებს თქვენის მეშო აქვს აკეთებს თავი და გააკეთებს მიშა სოფელში პუნქტი არ არის რომ ბავშვები ავცრად ექთანი არ ყავს უბანში ხო ყველაფრის პრობლემა არის აგი რამდენი გაჭირებულია სოფელში დახმარებას არ აძლევენ ხალხი მაგრამ რამდენჯერ დახმარებაზე შეიტანო არ გიჭირანო კიდე თუ არ გიჭირს ხოლმე საზღვარგარეთ წავდივართ მუშაობ ძალობთ ისე შეულობ ხო დახმარება არა აბა რა ვიცი ძალიან ბევრი გიჭირს წყალი არ გვაქვს სოფელში გზა ნორმალურ დღეს უკვე უსახკაროდ ვართ ხალხი დარჩენილი დღეს მაგალითად მე თვითონ პიროვნება პაქსაზე მერაბი სოფელ აბრალოში უსახკაროდ ვარ. მაქსიმუმ წუთში მაგაზიას უსს. უსახკაროდ ვარ და სხვაგან ვარ შესახლებული. დახმარება ჩვენთან არ არის არასდროს არ ყოფილა. ჩვენ ორი ძროხა თუ ყავს, დახმარება არ არის საჭირო. როგორ არ არის საჭირო ორი ძროხა? ხინსიც, ჭისიც, საჭმელათაც, ბავშვად, ციგნშიც, ძველშიც ყველაფერი ორი ძროხა რას გააკეთებს? ეს არის პატარა სოფელი, სულ არის 150 კუბლი. 202 დაახლოებით 250 ამომრჩეველია და 520 არის სიაში. არის მკვდარი სულების შეყვანი. წელია, ხალხი წლებია ელოდება ამ პრობლემების გადაჭრას, მაგრამ დღეს გადაუჭრელი და იმ ძალას შეუძლია რომელმაც უნდა შეცვალოს აღნიშნული ხელისუფლება. რომელმაც თქვენ დაგტოვათ, მე მითქვია და კიდევ ამბობ, ეკომიგრანტები, ხელ მოვეთ ეკომიგრანტები არ გახდეთ მეთქი. არ გაგაჩინათ მიწები, არ არსებობს სახლები, არ არსებობს ინფრასტრუქტურა. არ არის წყალი და აქ ხალხი იმიტომ ჩამოვიდა გლეხისათვის პირველად აუცილებელია უპირველესი რომ კონდეს მიწა გლეხი უმიწოთ წელში ვერასოდეს ვერ გამართება თითოეული თქვენთაგანის ცხოვრება არასოდეს არ იქნება წარმატებული არასოდეს არ იქნება ბედნიერი ამ ჩვენი პატარების ცხოვრება თუ არ იქნება ეს ყველაფერი დაგმაყოფილებული და ზუსტად ამისათვის მოდის ჩვენი კოალიცია ხელისუფლებაში ეს არის პირველი მიზანი რომ შეექმნას ყველა ქართველს ნორმალური ცხოვრების წინაპირობა. Я сам цалгийский, нардеванский. Я проблемы ваши знаю, очень хорошо. Потому что много раз был здесь, и я видел ваше мучение. Они ничего не сделали, всё пригарманили. Вот всё равно время придёт, вот это мы добьёмся, чтобы куда ушёл вот это деньги. Нормальный пенсия будет. Вот посмотрите, сейчас 10 лари больше сделали вот этой пенсия, и сейчас газовый баллон стал 3-4 лари больше. Мука стал больше. Сачируа, ром тква. Бензин стал больше. Вот когда батоны бензина, вот уже 1 числа победит, и зарплата будет учителям хорошей, и пенсия будет хорошей, все станет в своем месте.